აქციაზე სხვადასხვა რეგიონთან ერთად მოქალაქეები იმყოფებოდნენ გურიიდანაც. ოზურგეთიდან აქციაზე დასასწრებად ათეულობით ადამიანი წავიდა. როგორც ისინი ამბობენ, ბრძოლას ბოლომდე მიიყვანენ იქამდე, ვიდრე კანონპროექტის უკან გაწევა არ მოხდება. საოცარი განწყობა არის დიდი მუხტი, არის რაღაც თავისუფლება, ძალიან რაღაცა ისეთ შემართებით არის ყველა ყველა მიწის რისთვისაც გამიზანი აქვს, მიწის რისთვის იმისთვის, მიწის რომ იცავს საკუთარ მომავალს, საკუთარ თავისუფლებას, საკუთარ არჩევანს და ადამიანები არიან ერთმანეთს მკაცრად განწყობილი და საერთო მიზნით გაერთიანებულები. ნუ ჩვენ ვხედავთ, რომ სიტუაციის ესკალაცია ხდება ხელისუფლების მიერ, ყველაფერს აწონებს მისგან არსებულ რესურსს, რაც შეიძლება რომ ეს მუხტი ჩაახშოს, თუმცა აი როცა იახავთები, რომ ეგ წარმოუდგენელია რა, წარმოუდგენელია, რომ ეს მუხტი რაიმე შეანელოს და უკვე ხვდებით, რომ ხელისუფლების ხეები ფაქტობრივად შეიძლება ითქვას დახრილია და ჩვენ აუცილებლად მივაღწევთ იმას, რომ ჩვენ ქვეყანა იყოს ევროატლანტიკის უწესში ინტეგრირებული, ევროკავშირის წევრი, ნატოს წევრი და აი გადაჭრჩენილია თქვა, რომ ხელისუფლება ამ კანონს ვერ მიიღებს და ეს რაღაცა პროცესი დასრულდება იმით, რომ ჩვენ გავთავისუფლებით ამ რაღაცა მავნებელების მართველობის ხანიდან და რაღაცა დავდგებით იმ გზაზე, რაც ყველა ჩვენგანის ოცნებაა და მიზანი. წარმოუდგენელია მართლა, რომ სიტყვებით გადმოსცე ეს ენერგია და ემოცია, რაც გუშინ თავზე ტრიალებდა. აი გულწრფელად არაზროს მინახავს საქართველო და ქართველი ხალხი ისეთ თავისუფალი როგორც გუშინ და გამორიცხულია, რომ ამ ერთობას, ამ სულისკვეთებას, რომ ვიბრძოლოთ ჩვენი ქვეყნის ნათელი მომავლისთვის და ამ სულისკვეთებას, რომ ვიბრძოლოთ რუსულ რეჟიმს, მოერიოს ის დიდი ერთგვაროვანი რუსული მასა, რომელსაც ჩვენი ხელისუფლება ჰქვია და გამორიცხულია, რომ მათ შეგვაშინონ, დავღალონ, როგორც არ უნდა დაგვეპირისპირდნენ, ხალხის ნებას წინ ვერაფერი ვერ აღუდგება და ძალიან მალე დასრულდება ჩვენი ქვეყნის, რუსეთისკენ წათრევა და ჩვენი ქვეყანა აუცილებლად იქნება და არის ევროპული და იქნება თავისუფალი.